Gisia Klepsagamos, Eksadze, Metamtasani, Gidegagatsnop, Kidevarti Patimari, Romalit, Sihisakni, Dan Klinika, Shimohda, Melor, Vachnadze, Saprobili, Dan Sawad, Mkoposhia, Gadaganeli, Orietas Hretels, Dakawa, Bulipati, Mariam, Tutepsi, Republicur, Sawad, Mkoposhia, Motapsebuli, Cinestari, Informatii, Dimschar, Debuli, Jam, Tolobis, Ndgomare, Obam, Zimia, Ekimebi, Jurnalist, Eptan, Ganmarte, Beps, Araketeben, Cel Debat, Snobarom, Vachnadze, Scherhe, Maltan, Dakawa, Shirebit, Probleme, Biaux, Dagulica, Tuheps, Androistis, Rustavis, Saprobili, Dan Pat, Gadaganel, Pacient, Diagnosticuri gamoklave bi utardeba. Melor Vachnadze 2009 წლის ივნისში parlamentan მიმდინარე აქციის დაშლის დროს დააგავეს. Ბრალდებათ კი პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევა წაუღენეს. Პატიმარს 4-წლიანი პატიმრობა აქვს მისჯილი. Არასამთავრობო ორგანიზაციები და უფლებადამცველები Vachnadzes პოლიტპატიმრად მოიხსენიებენ. Vizita Ivanishvilis prezidentului premierat dresan hvalts aradgens 21 octombrie ski akhali parlamentis pirveli khdoma gaimarteba. Ukatsnobilia Ivanishvilis momavali mtavrobis sruli shemadgenloba. Kartuli otsnebis liderma dres darchenili saministrobis khelmzghanelobis kandidatebits tsaradgina. Finansta ministrobis kandidati Nodar Khadori, ekonomika Georgi Kvirikashvili mushaobda Kartu bankis generalur direktorat, chartuli iqo saertashorisho proektebshi. Energetika Kakhi Kaladze, ganatlebis saministro sazogadobrov sakmeta institutis rektori Georgi Margo Lașului Chaibarevs, Jandatsua Ampostze, Amiran Gamkralidze, David Sergienko, Mșețoala, Pediatri Sergienko, Sachari Savad, Popos Hanzhuane Lobda, Gamkralidze, Kiromal Matspost, Seuarit, Ivanishvilis Mrčeveli, Kneba, Garemos Datsua, Hatuna Gogaladze, Lebisganul Lubaši, Samave Utskabi, Sarta Šoriso, Departament Čimušaobda, Tendulta Ministri Spostze, Artgenilija David Darahvalidze, Abhazeti Den Devnili de Ambrolauši, Kartulioc Nebis Majoritarobis Kandidati, Rečeheba Regionalului Ganuitarebisa da Infrastructurii Saministros, Amutskaba Zdrojevit, Economicuri საკითხების ექსპერტი დავით ნარმანია უხელმძღვანელებს. Სამინისტროს რეორგანიზაციის შემდეგ კი ნარმანია ფინანსთა მინისტრის მოადგილე გახდება. Ახალმთავრობაში შეიქმნება ახალი კომისია განათლებისა და მეცნიერების საკითხთა სახელმწიფო კომისია, რომელსაც გია დვალი უხელმძღვანელებს. Ამერიკასა და ევროპის სამყარო უნივერსიტეტებში მოღვაწე პროფესორი აქტიურად ითანამშრომლებს განათლებისა და მეცნიერების მინისტრთან. ფიზიკოსი დვალი საქართველოში ჩამოსვლის დრო ჯერ ისევ უცნობია. ის ამ დროისთვის ნიუ-იორკში იმყოფება და აცხადებს, რომ თუ საჭირო გახდება დეკემბერში ჩამოვა, ისე კი გეგმიურად მას სამშობლოში დაბრუნება დეკემბერში აქვს გადაწყვეტილი. Comisia tavșdomaret, muiazreba da șeftaftit, gia stat mi-am condat sa telefonul da Skype-it sau vrebi da șeftaftit, rom comisia tavșdomaret, ikne va gia dvali. Tot mi-am condat rom, ce un moa herhept, Georgi Mats, meda Georgi, etorul atve sau vrebi, gușin Skype-it, alit sunt de nertmanes da gaitnes, salian cargista bisile vorium hridan, Georgi Sats, muiazreba da pirikitats, Viasat, s-a spus pe legat să nu biti mohta. Da, mi-am gândit rom, is pasaduri reforme birat, ca na hurțelva, ce un mahili suplimentar, da, practicul la tangria, da, mizas na gasor, mecnireba, sudrișie, ca na tlibat, ehla, agar unda da ușot, arana e rișit, suma. Ragegmebit midian momavali ministrebi momaval saministroebshi. Finansta ministrobis kandidatistvis prioritete 2013 წლის ბიუჯეტის დამტკიცება. Ბიუჯეტის ძირითადი მიმართულებები კი ჯანდაცვა, განათლება და სოციალური სფერო იქნება. Ნოდარ ხადური ღიად ამბობს, რომ უწყების ტოპ მენეჯმენტში ცვლილებები ამოსალოდნელი. Ეკონომიკის ministrobis კანდიდატი კი პირობას დებს, რომ ხელისუფლება კერძო სექტორში აღარ ჩაერევა. Ჯანდაცვის მომავალი ministri აქცენტ ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე, საყოველთაო დაზღვევაზე, პენსიების ზრდასა და საარსებო მინიმუმის გადახედვაზე. Concretul acesta, dacă suntem în stânga, ce e băiesare, sacartul ăsta, mosahul ăsta, asi procentis, moțua, zirita de sabazu, sada zgoul pachetit, la ce e băiesare, șromit, nacel, esare, șromis, codexis, șromis, canonis, gada, hedva, or zirita de moment ca usuam dihas, esare, da, kirawe, buli, suple, bebis, gazrda, a cam din holo, da, kirawe, buli, suple, bzei, cu apele reba, da, șromis, usap, hoe, bis, canonis, da, hoe, sada, srupopa. La ce e băiesare, socialul nacel, sac, acti, ural, gani, hileba,
რამოდენიმე მიმართულება, თუმცა მე კონკრეტული ციფრების დასახელება ახლა გამიჭირდება. სხვათა შორის ჩარჩო მიზანი ისაა, რაც დეკლარირებულია დიდი ხანია, ეს არის ბოლონიის პროცესი, ესაც შეეხება უმაღლეს საგანმანათლებლო სისტემას და მისიერებას. აი ამ მიზნის მისაღწევად რეალური ნაბიჯების გადაღმა და შემდეგ უკვე აი როდესაც სისტემა მომზადდება და უფრო მზად იქნება ევროპულ სისტემებში შესარწყავად. იგია ძალიან ძალიან საინტერესო მოსაზრებები აქვს ამასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება ჩვენი სამეცნიერო პროცესი. მთავარი პრიორიტეტი არის მინიმალური ჩარევა კერძო სექტორის ფუნქციონირებაში, რამდენადაც იქნება ეს შესაძლებელი. ეფექტური ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა, რა თქმა უნდა, სტანდარტული, ეფექტური და სამართლიანი სასამართლო სისტემა, მაქსიმალური კოორდინაცია ეკონომიკური გუნდის წევრებს შორის. Და ფიქრობ, ეს ძალიან ადვილად მიღწევადია წარმოდგენილი კანდიდატურების გათვალისწინებით და მაქსიმალური ხელმისაწვდომობა სამინისტროსი ბიზნეს სუბიექტებისათვის. ჩვენ დავიწყებთ 2013 წლის ბიუჯეტზე მუშაობას და ბიუჯეტი იქნება სრულად შესაბამისობაში იმ ვალდებულებებთან, რომლებიც წინასაარჩევნო დაიღო კოალიცია ქართულ მოძრაობამ. ანუ იქ იქნება პრიორიტეტები განათლება, ჯანდაცვა, სოციალური უზრუნველყოფა, სოფლის მეურნეობა და ჩვენ გვაქვს იმისი რესურსი სახელმწიფოს, რომ ყველა ის ვალდებულება, რომელიც აღებულია, იქნას შესრულებული. და ესე მშენებლობა გაგრძელებს და გაგრძელდება მიმხედველობაში ვან. მცირე და საშუალო ხესები, დიდ ხესებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი იყო. მე მახსოვს, როდესაც იყო საუბარი ხუთი ხესის მშენებლობაზე, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი გაჩნდა. ეს ყველაფერი აუცილებლად გაგრძელდება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მხედველობაში მაქვს მცირე და საშუალო ხესები, ხოლო და მხოლოდ მოხდება გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად მუშაობა ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა ერთი საქმის გაკეთებით მეორე გავაფუჭოთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Dară შეფასებები მოხვა ახალ მთავრობას. Ექსპერტების ნაწილს ეკონომიკურ გუნდთან გარკვეული შეკითხვები აქვს კერძოდ. მოახდენს თუ არა სახელმწიფო კვლავ გავლენებს კერძო სექტორზე, თუ თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის პრინციპები დამკვიდრდება. სპეციალისტების ნაწილი კალაძის გამოუცდელობაზე საუბრობს, თუმცა იქვე დასცენს, რომ ენერგეტიკაში აუცილებელი დარგის ექსპერტების მიყვანა. კალაძისთვის კი მთავარი მენეჯერული გამოცდილების გამოყენება იქნება. ექსპერტები რჩევებსა და რეკომენდაციებს აძლევენ გარემოს დაცვის მომავალ მინისტრსაც. რაც შეეხება განათლებას, სამოქალაქო სექტორი გიორგი მარგველაშვილისა და გია დვალის კანდიდატურებს ცალსახად იწონებს. თავრია ეხლა აერჩენ ძალიან მარტივი გადაწყვეტილებებს შორის ეკონომიკური თავისუფლება თუ სახელმწიფოს გაფართოება. პირველი მოგვიდან შედეგს ეს იქნება ძალიან საგრძნობი ყველასთვის ძალიან მალე სახელმწიფო ჩარევა, იქნება რესურსების ფლანგვა და უკან დახევა. ეს ამოცანა დგას დღეს მარცინაში. კანდიდატების რაობა უნდა გამოჩნდეს მას შემდეგ, რაც ისინი იყვნენ, რა უნდა იქნას გაკეთებული. მე არც ერთისგან არ ვიცი გითხრათ სიმართლე, რა უნდა გაკეთდეს. აი, როდესაც ისინი ჩამოყალიბებენ თავიანთ შეხედულებას, მე მაშინ შემიძლია გითხრათ. ჩვენ ფიქრობთ, რომ პროკურატურა მნიშვნელოვანია, საგამოძიებო კომისია, შინაგან საქმეთა სამინისტრო, იმიტომ რომ ბერკეტები ბოლომდე არ არის ხელში აღებული და ამ პირობებში შესაძლო განათლების და მეცნიერების სამინისტრო აი დღეს არ იყოს პირველი პრიორიტეტი, მაგრამ იყოს თქვა 6 თვის შემდეგ, მაგრამ საბედნიეროდ აღმოჩნდა, რომ ესეი არ არის და ეს ეჭვები გაფანტა დღევანდელმა კანდიდატურებმა. ქაბატონო ხათუნამ ძალიან კარგად იცის, რა პრობლემები არსებობს გარემოს დაცვის სექტორში, ხოლო რამდენად მოახერხებს ამ პრობლემების გადაჭრას, ეს მარტო მასზე არ იქნება დამოკიდებული, ეს დამოკიდებული იქნება მთელ სამთავრობო გუნდზე, მთელ სახელმწიფო პოლიტიკაზე, თუ რამდენად მიეცემა გასაკანი გარემოს დაცვისა და მდგრადი განვითარების საკითხებს. ივანიშვილის მომავალ მთავრობას ნინო ბურჯანაძე ცაფასებს. პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის აზრით, გარდამავალ ეტაპზე მინისტრის პოსტის დაკავება განსაკუთრებული პასუხისმგებლობა იქნება. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერი იმედს გამოთქვამს, რომ მომავალი პრემიერ-მინისტრი ყველა მინისტრის მიმართ მაქსიმალურად მომთხოვნი იქნება. მე მინდა მივულოცო ყველა დასახელებულ კანდიდატს, წარმატება გუსურო. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის მართლაც საერთოდ მინისტრობა, მით უფრო გარდამავალ ეტაპზე, როდესაც საზოგადოება ძალიან დიდი იმედის თვალი და ხელოდინის თვალი უყურებს ახალ კაბინეტს. ეს არ არის ადვილი გამოწვევა, მაგრამ მე დაწყნებული ვარ ყველა ადამიანს, ვინც მაღალ თანამდებობებზე იქნა დასახელებული, ეს ესმის და ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ არც თავად პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის მოლოდინი გაამტყუნონ და არც მოსახლეობის, რომელიც მართლაც იმედის თვალით უყურებს ამ წვლილებებს.
Da, uvrundit pirdapir etershi, ratom shetsvalova nomerabishvilma Mikhail Machavariani jurnalistebisvis dges opozitsiashi gadasul khelisuplebas axsna ganmartebebis gaketeba dashirda. David Darchiashvili ambobs, rom natsionaluri mozdraobis akhal generalur mdivans didi gamotsdileba aks rogorts partiul mshoneblobashi, aseve saparlamento sakmianobashi. Shegaxsenebt, rom partiis generaluri mdivnis postze David Bakhradzem gushin mokmedi premier-ministri zaradgina. Tavad Bakhradze ki savaraudot umtsiresobis lideri ikneba. Mis sahelthan dakavshirebulia rogorc gamotstileba zalyan rtul problemtan gamklavebashi aseve sakmao vtkot gamotstileba dagroebuli partiuli mshenebulobis kutkhit. No amave dros bevri ram damokidebulia განახლებაზე ერთის მხრივ ჩვენ ვფიქრობთ რომ უნდა დავეყნოთ იმ მემკვიდრეობას რაც მოპოვებული იქნა თუ კი მთავრობა შეძლებს და ქვეყნის წინაშე არსებულ სოციალურ ეკონომიკურ და პოლიტიკურ უსაფრთხოებით გამოწვევებს სწორი გზით გაუმკლავდება ჩვენ ხელისუფლება თვითმიზნურად არასოდეს გვინდოდა ამ ქვეყნის მოდერნიზაციისათვის ამ ქვეყნის თანამედროვე სახელმწიფო ჩამოყალიბებისათვის ერთი წლის შემდეგ დაბრუნებული მოქალაქეობა ბიძინა ივანიშვილი ისევ საქართველოს მოქალაქე გახდება. Თემა, რომელიც ერთი წლის განმავლობაში ივანიშვილსა და ხელისუფლებას შორის ერთ-ერთი მთავარი სადავო საკითხი იყო, მართველი გუნდის დამარცხების შემდეგ მარტივად გადაწყდა. პრეზიდენტმა მომავალ პრემიერ-მინისტრს მოქალაქეობა ნატურალიზაციის გზით მიანიჭა. Და ეს მაშინ, როდესაც კოალიციის ლიდერს ამავე გზით მოქალაქეობის მიღებაზე აპრილში სამოქალაქო რეესტრის სააგენტომ უარი უთხრა. Ერთი წლის წინ დარღვეული კანონი მიხელ სააკაშვილმა დღეს თავადვე აღიარა. Ასეთ შეფასებას აძლევს ივანიშვილის ადვოკატი პრეზიდენტის დღევანდელ ბრძანებულებას. Ჩვენ მივმართეთ რუსეთის საელჩოს მოქალაქეობის შეწყვეტასთან დაკავშირებით და რუსეთის მოქალაქეობა მას შეუწყდა. მივმართეთ საფრანგეთის საელჩოს, რომელმაც უარი გვითხრა და უпростоრად პასუხად გვიპასუხა, რომ ის დააკმაყოფილებდა მოთხოვნას მხოლოდ მას შემდეგ, რაც საქართველოს მოქალაქეობას მიიღებდა. დღეს მივიღეთ ის, რომ საქართველოს პრეზიდენტმა საკუთარი ინიციატივით სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე პროცედურების დაცვის გარეშე საქართველოს მოქალაქეობა მიანიჭა. Ბიძინა ივანიშვილს. Ბიძინა ივანიშვილი მოქალაქეობას მას შემდეგ მიიღებს, რაც ის საფრანგეთის მოქალაქეობას ჩააბარებს. Ასეთი იქნება პროცედურა. პრეზიდენტის ახალი ბრძანებულება დღეს ჟურნალისტებს პრეს სპიკერმა გააცნო. ქართული ოცნების ლიდერსა და მის მეუღლეს მოქალაქეობა პოლიტიკაში მოსვლიდან 6 დღეში ჩამოართვეს. სასამართლოში ჩივილის შემდეგ კი დეკემბერში მოქალაქეობა მხოლოდ ეკატერინე ხვედელიძეს აღუდგინეს. Იმის მიუხედავად, რომ ივანიშვილმა მოსამართლის გადაწყვეტილების შემდეგ მოქალაქეობის მიღება ნატურალიზაციის გზით ითხოვა, იუსტიციის სამინისტროს სამოქალაქო რეესტრის სააგენტომ ამ მოთხოვნაზე კატეგორიული უარი განაცხადა. Საქართველოს მოქალაქეობის შესახებ საქართველოს ორგანული კანონის 27 მუხლის პირველი პუნქტის B ქვეპუნქტისა და 33 მუხლის შესაბამისად მიღებული იქნეს საქართველოს მოქალაქეთ ბიძინა ივანიშვილი დაბადებული 1956 წლის 18 თებერვალს. ეს ბრძანებულება ბიძინა ივანიშვილის მიმართ ამოქმედეს მისი საფრანგეთის რესპუბლიკის მოქალაქეობის შეწყვეტის თანავე. Სახალხო კრება ახალ მთავრობას რეკომენდაციებს აძლევს. ორგანიზაცია ითხოვს სასწრაფოდ შეიქმნა საგამოძიებო კომისია, რომელიც 26 მაისის მოვლენებს გამოიძიებს. კრება მომავალ მინისტრთა კაბინეტს მოუწოდებს გადახედოს დევნილთა სტატუს, დააკმაყოფილოს მათი მოთხოვნა საცხოვრებელ ფართებთან დაკავშირებით, ასევე ხელი შეუწყოს ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმართა გათავისუფლებას. გაერთიანების წევრები ყველა მაღალჩინოსნის დასჯასაც ითხოვენ, რომლებსაც მათი ვეთქმით სისხლის სამართლის დანაშაული აქვთ ჩადენილი. კრების წევრები ფიქრობენ, რომ დანაშაულის ჩამდენებს 10 წლის ვადით პოლიტიკური საქმიანობა უნდა აუკრძალონ. ყველა გულშემატკივარი ადამიანი დაინტერესებულია იმაში, რომ სამართლიანობის აღდგენა რაც შეიძლება სწრაფად დაიწყოს, პროცესი უკანონო და პოლიტპატიმრების განთავისუფლების, სწრაფად დაიწყოს პროცესი იმისა, რომ პოლიტიკური და სამართლებრივი შეფასება მიეცეს ხელისუფლების ამა თუ იმ მოქმედებას და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ გამოითქვა კონკრეტული მოსაზრებები სახალხო კრების სამომავლო საქმიანობასთან დაკავშირებით, რომელიც მაქსიმალურად შეუწყობს საქართველოში დემოკრატიის გაძლიერებას. დღევანდელი შეხვედრა იყო ერთ-ერთი შემაჯამებელი შეხვედრა, რომელმაც განვლილი წლები და სახალხო კრების მიერ განვლილი გზა შეაფასა. ის მძიმე თავგადასავალი, რომელიც ამ ქვეყანას ჰქონდა და მათ შორის, რა თქმა უნდა, კრებას და კრების მონაწილეებს.
Ახალი საბჭო, რომელიც ციხეებს გააკონტროლებს, საბჭო ლახსულების მოქმედმა მინისტრმა დღეს საზოგადოებრივი საბჭოს სია დაამტკიცა. 51 პირს ციხეების მონიტორინგის უფლება მომავალი წლის 31 იანვრამდე მიანიჭეს. საზოგადოებრივი საბჭოს წევრებს ასევე საშუალება ექნებათ, რომ საპყრობილეებში ნებისმიერ დროს შევიდნენ, ადგილზე არსებულ სიტუაციას გაეცნონ და თავისუფლება აღკვეთილ პირებს პირადად შეხვდნენ. 51 კაციან საბჭოში შედიან დაინტერესებული პირები, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედია საშუალებების წარმომადგენლები. Ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ესოდენ დიდი პირთა ჯგუფი დაიშვება საბჭო დასულებს დაწესებულებებში. Მე დღეს უკვე დაუგზავნე საბჭო დასულების დეპარტამენტს ჩემს მიერ ხელმოწერილი ბრძანების ასლი. Ალბათ დღესვე მოხდება ამ ბრძანების და პირთა სიის გადაგზავნა შესაბამის დაწესებულებებში და უკვე ფიქრობ ხვალიდან ამ პირებს დაუკოლებლად შეეძლებათ პირადობის მოწმობის ქონის შემთხვევაში შევიდნენ დაწესებულებებში. რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ შევძელით ყველას მოთხოვნის დაკმაყოფილება, თუმცა პარიტეტის პრინციპის დაცვით შევეცადეთ, რომ ამ 51 კაციან ჯგუფში წარმოდგენილი ყოფილიყო თითქმის ყველა ჯგუფი, საზოგადოების ყველა სეგმენტი, რომელმაც ჩვენ მოგმართა. Თბილისის განვითარების ფონდი გაუქმდა შესაბამისი განცხადება დღეს ფონდის თანამშრომლებმა თავადვე გაავრცელეს. მათ სამუშაოდან წინასწარი გაფრთხილების გარეშე ათავისუფლებენ. თბილისის მერიის მიერ დაფუძნებული ფონდი უშუალოდ დედაქალაქის ხელმძღვანელობის მითითებებს ასრულებდა. დაფინანსების შეწყვეტის შემდეგ კი სამშენებლო კომპანიებმა მუშაობა გააჩერეს, რის გამოც 400-ზე მეტი ოჯახი ახლა უსახლკაროდ არის დარჩენილი. ამ თემაზე დღეს განმარტება თბილისის მერიამაც გააკეთა. ქალაქის მთავრობის წარმომადგენელი აცხადებს, რომ განვითარების ფონდი კონკრეტული პროექტების სახორცელებლად იყო შექმნილი. მათი დასრულების შემდეგ კი თანამშრომლებთან ახალი ხელშეკრულებების გაფორმება აღარ არის დაგეგმილი. მიგვაჩნია, რომ ფონდის არსებობის საკითხი მისი საქმიანობის არსის და მნიშვნელობის გათვალისწინებით არ უნდა წყდებოდეს ერთპიროვნულად მერის ხელმძღვანელობის მიერ საზოგადოებრივი აზრის გათვალისწინების გარეშე. გავიარეთ კონსულტაციები დედაქალაქის ხელმძღვანელობასთან და მივიღეთ ასეთი პასუხი ჩვენი აზრით. პასუხი, რომელმაც არ დაგვაკმაყოფილა და დატოვა ბევრი კითხვის ნიშნები, მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ საზოგადოებისთვის გვეცნობა აი ამ ყოველივის შესახებ. რამე თუ მიგვაჩნია, რომ ძალიან დიდ საზოგადოებრივ ინტერესს იმსახურებს ზოგადად ამ ფონდის არსებობა. შოკთა შეკრება სხვა გაგაობიდა სექტემბერში, გამომდინარე იქიდა, რომ სხვა პროექტებს აღარ ახორციელებენ, შესაბამისად უკვე შეწყვეტა შეკრულებით ამ თანამშრომლებთან ურთიერთობა. ჩვენ გვაქვს აღებული ვალდებულება და შესაბამისად ჩვენ დავასრულებთ ამ ყველა პროექტს, რომელიც არის მიმდინარე. თუმცა ის უმრავლესობა პროექტების უკვე დასრულებულია, სადაც იყვნენ კონკრეტულად ფონდის თანამშრომლების ჩართულები. ახლა გამომდინარე, აღარ იგებება ახალი პროექტებზე მუშაობა. Როგორ მუშაობდა მედია არჩევნების დროს და რა სიხშირით გადიოდა პოლიტიკური რეკლამები, ადამიანის უფლებათა ცენტრმა დღეს მონიტორინგის შედეგები წარმოადგინა. კვლევა 24 სექტემბერს დაიწყო და 7 ოქტომბერს დასრულდა. შედეგები კი ასეთი არის. ამ პერიოდში ყველაზე დაუბალანსებელი სარეკლამო სივრცე ტელეკომპანია რუსთავიორს ჰქონდა. მის ეთერში ნაციონალური მოძრაობისთვის დათმობილმა დრომ 57% შეადგინა. ყველაზე ხშირად კი ამავე არხით ქართული ოცნების შესახებ ორგანიზაცია საქართველოს არიყიდებას მიერ დამზადებული სარეკლამო რგოლები გადაიცემოდა. ეს ორგანიზაცია შეგახსენეთ, რომ გიგა ნასარიძის მიერ არის დაარსებული. ანალოგიური სიტუაცია დააფიქსირა ადამიანის უფლებათა ცენტრმა ტელეკომპანია იმედზეც. რაც შეეხება მეცხრე არხს, ამ მონიტორინგის შედეგების მიხედვით აქ ქართული ოცნების წინასაარჩევნო სარეკლამო რგოლები ჭარბობდა. შედარებით დაბალანსებული კი საზოგადოებრივი მაუწყებელი აღმოჩნდა, თუმცა არჩევნების ბოლო კვირაში ამ არხზეც ნაციონალური მოძრაობის რეკლამები გადიოდა ხშირად. ტელეკომპანია კავკასიის ეთერში ყველაზე დაბალანსებული იყო პოლიტიკური რეკლამების თვალსაზრისით. სიტუაცია მაესტროზე კი მეტი სარეკლამო დრო ახალ ნემარჯვენებს დაეთმოთ. ასეთი არის მონიტორინგის შედეგები, რომლებიც დღეს ადამიანის უფლებათა ცენტრმა წარმოადგინა. გადიოდა ეს რეკლამები. მეტნაკლებად დაბალანსებული იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის და კავკასიის სარეკლამო დრო, ასევე მაესტროსიც შედარებით დაბალანსებული იყო, ხოლო ძალიან იყო დაარღვეული ბალანსი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ რუსთავიორზე და იმედზე. ფაქტობრივად ძალიან დიდი დრო დაეთმო ამ ტელეარხებზე კოალიცია ქართული ოცნების წინააღმდეგ გაჩაღებულ კამპანიას.
Telecompania Pirvel Kavkasiurtan dakavshirebit aghebuli qvela valdebuleba sazogadobrum mauzqebel shesrulebuli aqs. Es aris gantsxadeba, romelits randomime tsutis cin sazogadobrivi mauzqeblis generalurma direktorma Georgi Chanturiam gartsela. Rogorts Chanturi atsxadebs, Telecompania Pirveli Kavkasiuris tanamshomlebi sazogadobrivi mauzqeblis tanamshomlebi ararian, shesabamisad mats cinashe mauzqeblis pirdapiri valdebuleba ar arsebobs. Rogorts Chanturi aghnishnavs, es kompania mushobs pirvel rigshi sazogadobrivi mauzqeblis dakvetase, amiton mats cinashe pirvelaghs arts ერთი პასუხი არანაირი ვალდებულებები არ გააჩნია. შეგახსენებთ, რომ პრობლემები პირველ კავკასიურთან დაკავშირებით გუშინ საღამოს დაიწყო, თანამშრომლები მენეჯმენტთან შეხვედრას მოითხოვდნენ, მათ ჰქონდათ კონკრეტული შეკითხვები. საწავიდა 14 მილიონი რალი, რომელიც საზოგადოებრივმა მაუწყებელმა პირველი კავკასიურისთვის გამოყო და ებუქრებოდა თუ არა არხს დეკემბრის ბოლომდე დახურვა. როგორც მენეჯმენტი აცხადებს, ყველა ამ შეკითხვასთან დაკავშირებით თანამშრომლებმა კონკრეტული პასუხები მიიღეს, თუმცა თანამშრომლებს ამ დრომდე რჩებათ შეკითხვები. მათ ეჭვიათ, რომ დეკემბრის შემდეგ არხი მაუწყებლობა შეწყვეტს. Telecompania Piki jurnalistebi arian sazogadoebrivi mauzqeblis tanamshomlebi, iseni mushaoben, is kompania mushaobs chvens dakvetaze, ise ro arner valdebuleba matan chven namdulat ar gagvachnia, rat sheekheba tavat kompania Piks, romelis asrulebs sazogadoebrivi mauzqeblis shekvetas, minda aghnisho ro khelshekulebit gatvaisnebuli absolutuot qvela finansuri valdebuleba sazogadoebrivi mauzqebos pinatsat ak shesrulebuli. Bolo, ასე ვთქვათ, მოთხოვნა ესეთი იყო 8 ოქტომბერს და ხელშეკრულებით ჩვენ ადრესში უნდა გადაგვერიცხა გარკვეული თანხა და 6 დღეში დავაკმაყოფილეთ. ჩვენ ამ ეტაპზე ჩავთვალეთ, რომ კიდე სხვა სატელეტურ მაუწყებლებთან ქონოდა მოლაპარაკება, რაც უფრო ვთქვათ მიზანშეწონილად ჩათვლის საზოგადოებრივი მაუწყებელი. Თბილისში გარე განათებებს ხსნიან ჩოლოყაშვილის პირველ ნომერში საცხოვრებელ კორპუსებში სამი დღის წინ დაყენებული განათებების დემონტაჟი მიმდინარეობს. ადგილზე მომუშავე მუშები ამბობენ, რომ განათების მოხსნა ხელმძღვანელმა დაავალა, რომელსაც სახელმწიფოსგან თანხა ამ დრომდე არ აქვს მიღებული. ადგილობრივები კი ყვებიან, რომ დემონტაჟი დღეს დილით დაიწყო. მათთან რაიონის მუნიციპალიტეტის თავმჯდომარეც მივიდა, რომელმაც პირობა დადო, რომ სამუშაოების შესახებ მან არაფერი იცოდა, ამიტომ მოსახლეობას განათებები ხვალვე აღუდგებათ. Მოვიდა აღელვებული ხალხი ქართული სოფელში და გვითხრეს, რომ ბერიიდან ხალხია გამოსულიო და ეს სენსორული განათება, რომელიც ახლა მე თქვენ განახეთ, რომელიც იყო დამონტაჟებული, იწყებენ მის დემონტაჟს. Ну, გამოვიკეცეთ, უცბად ნახეთ რა ხდება. დაკვდა მუშა ხალხი, ანუ ვინც ამას დემონტაჟს აკეთებს და ვკითხეთ, რას აკეთებთ? ვინები ხართ? ხვალიპარავთ ხალხო? Arao, მოგცეს მე ხელმძღვანელის ტელეფონის ნომერი მათი. დაველაპარაკეთ ხელმძღვანელობას მაგათ და გითხეს, რომ მერიამო არ დაგვაფინანსაო და ახლა დემონტაჟს ვიწყებთო. აი ეს ყველაფერი ხდება ისევ იმ მთავრობისგან, წინა მთავრობისგან და უნდა დაბრალდეს ოცნებას ყველაფერი. რღვევა ყოფილ მართველ პარტიაში ნაციონალური მოძრაობა ამჯერად ზუგდიდი საკრებულოს წევრებმა დატოვეს. მათ შორის არიან ლაშა ქობალია, გიორგი ჩიქოვანი და ჯემალ თორდია. ისინი ქართულ ოცნებაში გადავიდნენ. დღესვე ცნობილი გახდა, რომ ნაციონალური მოძრაობის უკვე ყოფილი წევრები საკრებულოში ოპოზიციურ ფრაქციას შექმნიან, რომელსაც ქართულ ოცნებას დაარქმევენ. ამ ფრაქციას ლაშა ქობალია ხელმძღვანელებს. ყოფილი ნაციონალები ახალი ფრაქციის შექმნის შესახებ განაცხად საკრებულოში უახლოეს დღეებში შეიტანენ. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ მოსალოდნელი მარცხის შემდეგ ყვევა დაიწყო და ეს პროცესი დღემდე გრძელდება. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები: ბატონი ლაშა ქობალია, ბატონი გიორგი ჩიქოვანი, ბატონი ჯემალ თორდია, რომლებმაც სურვილი გამოთქვეს დაეტოვებინათ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და გაწევრიანებულიყვნენ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს რიგებში. დგება დრო, როცა ნებისმიერი ქართველი დადგეს ერის სამსახურში, არც მე ვარ გამონაკლისი, მზად ვარ, რომ ვემსახურო ჩემს ქვეყანას, რაც შეეხება ჩემს კომპეტენციას, ჩემს გამოცდილებას, ჩემს განათლებას, აბსოლუტურად მოახმარ ქართულ სახელმწიფოს.
ჭიათურაში კი გაფიცვა გრძელდება მაღაროელებსა და ჭიათურ მანგანეზის ხელმძღვანელობა შორის შეთანხმება ისევ ვერ შედგა. ხელფასის გაზრდის საკითხი კვლავ ღიად რჩება. ამიტომ მაღაროს თანამშრომლები სარკინიგზო ხაზის გადაკეტვას აპირებენ. ჭიათურიდან ახლა ჩვენს კორესპონდენტს თორნიკე ხურციძეს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. თორნიკე, სად იმყოფებიან ამ დროისთვის მაღაროს თანამშრომლები, რას გეგმავენ ისინი და რატომ ვერ შედგა შეთანხმება მენეჯმენტსა და მაღაროელებს შორის? Am წუთებშიც გრძელდება ჭიათურაში მაღაროელების აქცია. ისინი კვლავ არიან ჯორჯიე მანგანეცის შენობის ადმინისტრაციული შენობის წინ შეკრებილი. ცოტა ხნის წინ აქ ინციდენტი მოხდა. მას შემდეგ, რაც კომპანიის წარმომადგენლებმა გაფიცონ მაღაროელებს საკუთარი გადაწყვეტილება გააცეს ხელფასების ზრდასთან დაკავშირებით, მე შეგახსენებთ, რომ კომპანიამ გადაწყვეტა მუშებისთვის 10%-ით მოემატებია ხელფასები ამ გადაწყვეტილებას. პროტესტი მოჰყვა მაღაროელების მხრიდან, რაც ინციდენტის მიზეზი გახდა. ისინი შენობაში შეჭრას ცდილობდნენ, რის შემდეგაც შენობა დატოვა კომპანიის წარმომადგენლებმა და ამ წუთებში ისინი უკვე აღარ იმყოფებიან ჭიათურაში. მაღაროელების თქმით კი ისინი აპირებენ ქალაქის პარალიზებას, სარკინიგზო და საავტომობილო გზების გადაკეტვას, რადგან არ გავიდეს ჭიათურიდან მარგანეცი. მუშაობის გაგრძელებას არავითარ შემთხვევაში არ ვაპირებ. თხოვ ყველა ტელევიზიას, ყველა ქართველ კაცს თხოვ, უმართავი ხდება ჭიათურაში პროცესები. თუ ვინმეს ყურამდებია ხელისუფლებაში, თუ ვინმეს ყურამდებია ჭიათურაში, ჩამოიტანონ ის კონტრაქტი და ჩამობზანდეს მესტიაში და ბათუმში და იმაში ფრენას თავი დაანებოს და ჭიათურაში ჩამოვიდეს და მიხედოს ჭიათურას. უცხადებთ ბუნდობლობას ჭიათურის ეგრეთ წოდებულ პროკავშირებს, რომელიც მარგატრესი არის და ბატონ მურმანი მურმალაძეს და ვაყალიბებთ პირდაპირ ჭიათურლები დამოუკიდებელ პროკავშირებს. ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ჭიათურაში მაღაროელების საპროტესტო აქცია შეუერთეს ესტოფაში ფეროშენანდობი ქარხნის თანამშრომლებიც, თუმცა ჯორჯიან მარგანეცის ხელმძღვანელობამ ჩვენთან სატელეფონო საუბარში ეს ინფორმაცია არ დაადასტურა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ წუთებშიც მიმდინარეობს საპროტესტო აქცია, მაღაროელების საპროტესტო აქცია. ისინი სამუშაო პირობების გაუმჯობესებისა და ხელფასების გაზრდის მოთხოვნით გუშინ შეიკრიბნენ. მაღაროელების თქმით, ვიდრე ხელფასები 100% არ გაიზრდება, ისინი დაშლას არაპირებენ. გმადლობთ თორნიკე ბოლო ინფორმაციისთვის, რომელიც ჭიათურიდან მოგვაწოდა. ეს იყო თორნიკე ხურციძე, რომელიც ჭიათურაში მაღაროელთა გაფიცვის შესახებ საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთი პროტესტი მაღაროელების მსგავსა ჭიათურაში ექიმებიც არიან გაფიცულები. მედიკოსების ნაწილი სამსახურიდან გათავისუფლებას აპროტესტებს. ნაწილი კი გაზრდილ პასუხისმგებლობასა და დამძიმებულ სამუშაოს. უფრო კონკრეტულად, საავადმყოფოს არ აქვს ინფექციური განყოფილება. ვერ იღებენ ძიმე ავადმყოფებს. ამიტომ პაციენტების გაგზავნა ქუთაისსა და თბილისში უწევთ. სიტუაცია სამძიმებს ის გარემოებაც, რომ ჭიათურის მუნიციპალიტეტს მხოლოდ ერთი 25 საწოლიანი სამედიცინო ცენტრი ემსახურება. სამი დღეა ბავში წელს და ინფექციონისტი არ არის, რომ იღადოს შვედიერი ადამიანი ახახო იმის მოხსნა შეიძლება. მე თვითონ მიშედი თქვა და მიხედო ხელმძღვანელობა. ახლა რა გაჩერდება? ინფექციონისტი ადამიანი 4 წლის შვილი მყავს იმისთან თუ კონალა ჩემში მარც პიშვია ფერისტები და არც არაფერი. 4 წლის ბავშვია და ექიმი არ არის რომ მიხედო. ინფექციური მარტო ერთადერთი პალატა არის, ერთადერთი საწოლიანი დარჩენილი. ეს ამ ერთ საწოლზე ორი ექიმი ვიღავთ დანიშნული. მთელი წელიწადი ვიმუშავე 80 ლარად. 80 ლარს ვღებულობდი ხელფასს. ინფექციური ანტყვები უამრავი იყო, ახლაც უამრავი ბავშვები არიან. არ ყოფნის ეს სტაციონარი, აუცილებელია ინფექციური ჭიათურაში უნდა იყოს ცალკე განყოფილება. ჯეოგოსპიტალის ხელმძღვანელობის მიერ იქნა ბრძანება გამოსემული, სადაც მოხდა ოპტიმიზაციის დაკავშირებით პერსონალის შემცირება. ამას გამოიწვია პერსონალის აღშფოთება და არგონის სტრუქტურების ფუნქციონირებას, ისინი ხედავენ, რომ ვერ გააგრძელებს ესეთ რეჟიმში ფუნქციონირებას. საჯარო ბიბლიოთეკაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანთა ნამუშევრები გამოიფინა. ამ ექსპოზიციის მიზანი უნდა შეზღუდული ადამიანების საზოგადოებასთან ინტეგრაცია. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იყო უსინათლოების ნამუშევრები, ასევე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების მოღვაწეობის ამსახველი ფოტოები. ღონისძიების ორგანიზატორი აცხადებს, რომ ეს ექსპოზიცია რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდება. გამოფენა მიზნად ისახავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე უსინათლო ადამიანთა საზოგადოებაში ინტეგრაციის ხელშეწყობას და მათი რეალურად
მათი უსაზრო შესაძლებლობების პოპულარიზაციას. რა შეიძლება დღევანდელ საღამოს ძალიან კარგი გადაწყვეტილება მინდა თქვა, რომ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს, რადგან აუცილებელი არის საქართველოს დღესდღეობით მსგავსი ღონისძიებები იმისთვის, რომ უფრო მეტი ინფორმაციული გარღვევა ხდებოდეს საზოგადოებაში, განსაკუთრებით იმათთვის, ვისაც მსგავსი პრობლემები მხედველობასთან ან ნებისმიერი პრობლემები გააჩნია. ეს გახლავთ ჩვენი და თქვა უცნაძო კავშირის ერთობლივი პროექტის ერთი ნაწილი, ძალიან საინტერესო გამოფენა, რომელიც არ შემოიფარგლება ბუნებრივი ერთერადი ინიციატივით და ჩვენ ვაპირებთ, რომ მემორანდუმი გავაფორმოთ, რომლის მიხედვითაც ჩვენ გვექნება პერმანენტული ღონისძიებები ამ მიმართულებით და ასევე გვინდა რომ გავაკეთოთ სპეციალური ბიბლიოთეკა ინკლუზიური ტიპის და შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ამ თვალსაზრისით ეს პირველი ნაბიჯი იქნება ძალიან საინტერესო. დასარამ დაგემშვიდობებით გაგაცნობთ ინფორმაციას, რომელიც ამ წუთებში ხდება ცნობილი. გავრცელებული ცნობით ტელეკომპანია იმედი ბადრი პატარკაციშვილის ოჯახს დაუბრუნეს. მეცხრე არხის ინფორმაციით არ არის გამორიცხული, რომ დღის ბოლომდე ამ თემაზე კომენტარი გააკეთოს გარდაცვლილი ბიზნესმენის ოჯახმა. ჩვენივე ინფორმაციით იმედის დირექტორად უკვე დაინიშნა ამავე ტელეკომპანიის ყოფილი ფინანსური დირექტორი დათო შონია, რომელიც წლების განმავლობაში ბადრი პატარკაციშვილის კომპანია სელფორდში მუშაობდა. გავრცელებული ცნობით არხის უკვე ძველი ხელმძღვანელობა თანამ შომლებს დაემშვიდობა, ჩატარდა საგანგებო თათბირიც. ანალოგიური პროცესი მიმდინარეობს ასევე რადიო იმედშიც, სადაც ამ წუთებში არხის ძველი ხელმძღვანელობა თანამშრომლებთან თათბირს მართავს. ბუნებრივი ამ თემაზე ჩვენ უფრო ვრცელ და დამატებით ინფორმაციას მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში 9 საათზე მოგაწვით. ჩვენი გადამღები ჯგუფები უკვე მუშაობენ ტელეკომპანია იმედის ტერიტორიაზე. ახალი 6 ამი დასრულებულია, მე ხვალამდე დაგემშვიდობებით.